კოალიცია ქართული ოცნების დანიელ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამუშაო ჯგუფი საბურთალოს რაიონში სასტუმრო ამირანში მცხოვრებ დევნილ მოსახლეობაში ხვდა. ქართული ოცნების წევრები დევნილებს სოციალურ და ყოფით პრობლემებზე ესაუბრნენ და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნეს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნო მათ პრობლემებს იმისათვის, რომ მქონდეს როგორც დეპუტატს შემდეგ მათი პრობლემების სრულფასოვნად დაყენების უფლება საზოგადოების წინაშე. დღეს მე გავაჟღერე ორი ინიციატივა. პირველი ინიციატივა ეხება იმას, რომ დევნილის დახმარება ბუნებრივი არ უნდა გახდეთ საარსებო მინიმუმზე უფრო დაბალი. ეს პირველ რიგში, რასაც კოალიცია ქართული ოცნება პირდება ამ ადამიანებს, უნდა გადაიჭრას მათი პრობლემები ინდივიდუალურად. თავარი მაინც აი ჩვენი აი რობ წინა პლანზე წამოწიონ დემნილი მოსახლეობის პრობლემები. ეს არის ჩვენთვის თავარი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველაზე დაუცველი ფენა და მინდა რომ აი რაღაც ელემენტარული ადამიანად მაინც ჩაგვთვალონ.